ცხოვრების პროფესია ერთ-ერთი უძველესი პროფესია. ადამიანის ცხოვრების ნებისმიერ ეტაპზე არის საჭირო ადამიანი, რომელიც ახლის სამართველ პრობლემას, სიტუაციას ან მოვლენას. ეს პროფესია უფრო და უფრო საჭირო გახდა დღესაც მოთხოვნადია. მასწავლებლის წინაშე დგას უმნიშვნელოვანესი ამოცანა იყოს მასწავლის მეგობარი, მაგალითი და მრჩეველი. ყველა აყალიბებს ადამიანის პიროვნებას, ნეობრივ პრინციპებს და ცხოვრებისეულ ხედვას, ამიტომ მათი პროფესია უმნიშვნელოვანესია. ვაცხოვრით პროფესია მასწავლებლობაზე, რით გამოირჩევთ ამ პროფესიას სხვა პროფესიებისგან? დავიწყებ იმით, რომ მასწავლებლობა სულიერებასთან მიახლოების საშუალებაა და აქედან გამომდინარე დიდი პატივი. მასწავლებლობა საზოგადოების ყველაზე გულწრფელ ნაწილთან ურთიერთობის ბედნიერებაა, ვისაც მუდმივად არ ახსოვს ეს, თავისი პროფესიის მნიშვნელობას ვერ შეიგრძნობს და ძალიან გაუჭირდება. დროის უკუღმართობით გულდამძიმებული პაოლო ტყუილა არ ეთხოვდა ღმერთისგან ბავშვებში ჩარევის და მათთან თამაშის ნებას. დიახ, მასწავლებლობა არც ცალკე აღებული საგნის სიღრმეებში წვდომა და არც მეთოდიკის კანონთა ცოდნაში დაგროვილი სერტიფიკატები. ის ამ ყველაფერთან ერთად თანდაყოლილი უნარია უმძიმეს სიტუაციაში, რომ გამოსავალს მოგაძებნინებს. არც ერთი პროფესიის მნიშვნელობას არ ვაკნინებ, მაგრამ საყოველთაო ცნობილ ნათქვამს, როგორიცაა დედა ისეთია ქვეყანა, მასწავლებელსაც მინუს ატაგებდი. ეს მითხრობს მასწავლებლობის პრაქტიკის ყველაზე რთულ და ყველაზე სასიამოვნო კომპონენტად. მასწავლებლობის პრაქტიკაში უამრავი რთული მომენტია, რადგან მოწესრიგებულთან ერთად არიან ეგრეთ წოდებული რთული ბავშვებიც. ჩვენი ყველაზე დიდი გამოცდა, მე ვიტყოდი ერთგვარი საჯილდოა ვქვათ, სწორედ მათთან ურთიერთობაა. აქ უნდა აჩვენო, რომ თავს ზემოთ არის ძალა. ყველაზე სასიამოვნო წლების შემდეგ მოსმენილი მადლობის სიტყვებია იმის გამო, რომ არ მოგბეზრდა და თავიდან ენდე, რომ ახლა უკვე ყველაფერზე სხვაგვარად ფიქრობს. რა თქმა უნდა, ჩვენი სკოლის მოსწავლეთა აკადემიური მიღწევები ყველაფერი ამის მუდმივად თანმხლები ცალკე სიამოვნებაა. ეს ურჩევდით მასწავლობით დაინტერესებულ ახალგაზრდებს. ამ კითხვაზე პასუხს გამეადვილებს გაბრიელ ეპისკოპოსის სიტყვები, რომელთაც ყოველჯერზე ვიხსენებ. ამჯერად პერიფრას მოვიშველიებ. ზარმაცის, გაუგონარის თავიდან მოშორება და ხელების დაბანა ადვილია, მაგრამ ეს არ არის აღმზრდელის დანიშნულება. მას მეტი მოთმინება მართებს და კიდევ უფრო მეტი სიყვარული მათი, ვინც ხვალინდელი საზოგადოება უნდა შექმნას. მოთმინებით მიუგენ მოზარდებს ხასიათის კეთილი მხარეები და ეძებეთ ნაკლოვანებათა მიზეზები. დიახ, ძვირფასო მასწავლებლობის მსურველებო, აგრძნობინეთ სიყვარული ყველას ცალ-ცალკე და მერწმუნეთ, ნებისმიერ შენიშნოს პროტესტის გარეშე მიიღებენ. ზოგჯერ მაშინაც ენდეთ, როცა მათ სიმართლეში ეჭვგებარებათ. სამაგიეროდ თქვენ ყველაზე მეტს გაიგებთ მათგან. როგორია დასაქმების შესაძლებლობები? დასაქმების შესაძლებლობები ამ კუთხით ბევრი არაფრის თქმა შემიძლია. მასწავლებლობა ახლა აღარ ითვლება პრესტიჟულ პროფესიად. აქა-იქ თუ გამოჩნდებიან მსურველები, მაგრამ როგორც სხვაგან მომუშავე კოლეგებისაგან მსმენია, კადრების არაკომპეტენტურობას უჩივია. კარიერული განვითარების რა შესაძლებლობები არსებობს ამ სფეროში? კარიერული წინსვლისთვის არსებობს საგანგებოდ შექმნილი პროგრამები, რომლებშიც აქტიური ჩართვა იძლევა კვალიფიკაციის ამაღლების საშუალებას, მაგრამ თუ გავითვალისწინებთ საერთაშორისო ექსპერტების დასკვნებს, განათლების კუთხით საქართველო არაა სახარბიელო მდგომარეობაში. ეს იმას ნიშნავს, რომ ბევრი რამ ფუნდამენტურადაა შესაცვლელი. მოვალ შეხვედრამდე.